დღეს მე გადავიღე Brawl Stars და გონი როგორც ისით ყავდა მარტო, აი არა მანამდე არ გადავიღე ვიდეოები და დაემატა ახალი კაცი, აი ეს და ამ სახელია Edgar და კიდე მეორე არის, რომელიც არ მაგახსნეი და ძალიან ცუდია. ძალიან მაგარი ბრაულია, აი ეს და ქვია B-Ron და კიდე ესენი გონე იცით. Low და Amberi. და მე ხო, ეს ჩემი და ვისაც გაქვთ მეგობრები Brawl Stars-ი, აი ეს არც ფული ხეს და არც არაფერი, უბრალოდ აი აქ შეხვალთ და აი აქ იქნება უფასოდ და თუ მალე არ აიღებთ, მაშინ გაქრება, იმიტომ რომ მე დედას ტელეფონში ერთი ბრაულერი ავიღე და აი აღარაა ჩემთან, აი აქ აღარაა უცბად გაქრა და ამიტომ გირჩევთ თქვენს რომ მალე აიღოთ და გააკეთოთ და მოდი დავიწყოთ შეუდგეთ თამაშს. ეს ამოვაგდე, აი ამ ყუთიდან, ამ ბორო ყუთიდან 25 მიჩვენე და ამოვაგდე, აი ეს ორი ბრაულერი, ეს პოკო და ეს დღეს ამოვაგდე. ხო, პენი უფრო სწორი. ხო და აი დღეს ამოვაგდე და ნახოთ აბა გავიმოკლოთ. ხო, დაიწყო. მე ჩემთანაც შემოვიყვან, ჩემთან ერთად გადავიღებ. და ასე გამოვა მაგრად, იმიტომ რომ ჩემთანაც ექნება ჩემი დედის ტელეფონი და მე ჩემი ტელეფონი ის თავისთავად ცოტა გატეხილია ძალიან. და აი ესე ყოჩახჩენიანო. ოპა, აქეთ ესაო, აი მე. ეგრე ყოჩო, ხო? ჩემი შუყურეთ. ოპა, ოპა, ქუკო სერიოზული ჩული მიდის. ოპა. ჩემი აი მოკლა ამან და მოდი ახლა ჩვენ მეც მოკლავ ამას. კი, მაგრამ ქუკა მომკლავ თვითონ და აა მოუკალი. ო, კაია. 10 ფავერტ კოინი მაქვს, ამას 9 და მე მოკლავ რა უნდა ამას. მაინც ხო იცის რომ მოკლავ. მოდი ამას დავდეთ და ამას დავშვებ. ეს ვი აა თავისიანი გააჩინა ბული, იმიტომ რომ ამისიანი იყო ბული, ვიცოდი მეც. ხო, ამისიანი ბულია. ეხლა მე ვიქნები ჩემი დაცვასთან და აქედან დავუშვებ ჩემ ვიღაცებს. ამ სუპერცალს შენ არა ამოვიყარებ, ბულს ველოდები, აი ამ ბულს, რომელსაც ახლა მოკლავ. აა ლამის მოკლა. აჰა. მეგობრებო, ნიკო, რატო არა ჩემი მას? აგი გაჩენილი მაქვს ბაბი და რო გამიბიორე. მეორე არ მიდა ჯერ, აი აქვს გავარ მოდა. მოდი გავარჩე ხო მეგობრებო, ის მათალია ჩემი და იმიტომ ზონასთან ვარ ახლა მე და გულს რა უნდა ეძე. არ იცის რომ მე ვარ ჩემ დაცვასთან და თვითონ ჩემ დაცვას ხსნის და მეც რო ვისვი. ის გაჩერდი ახლა გული. აი გაგიწია შენია ნიკო და მოიგე. და მოიგეთ მეგობრებო, ეს რაუნდი მართლა. ვიყავს. ეს წამწამს გავხსენი სანამ ვიდეოს დაიწყებდი და გავხსენი ამ წამს და მოდი კიდე დავიწყოთ, მოიცა ჩემი ეს უეთყვი რო სხვა აიღოს, აი ვეტყვი მაგალითად და ის აიღო ეს და აიღებს, გავხსნით ისა იმებს და აიღებს. რო აიღებს მე დავიწყოთ თამაში. ხო, დავიწყებ. შენ თვითონ რო აიღო ეგა? არა, მე პენი მირჩევნია. კაი, რაგან არიგებს? მოდი ჩვენ რედის დავაჭიროთ და წავიდეთ. ამას გავაკეთებ რო არ აიღო. აი მაგრად გამიხადა მეგობრებო, ის დავაგდე პენი. ხო, პენი. და ისე პოკო სკაი ბრაულერია ყოფილა. პოკო, იცი რა ყოფილა? მეგობრებო, აი ის სუპერ ძალად, ვისაც გააკვდა თუ არ აკლებს ეიჭებს. თუ მე ყოფილა შენიანი უნდა შენიანს მოემატება სიცოცხლე ის.
რასაც გაიცვი რაღაცა როა ის მოემატება მათ გააჩენს ადამიანთა რო გააჩინო ეს იდგას აქ მეწავალა იქ ვინმე თუ მოვიდა აი ვიღაცას ვიღაც თავისიანი გაუჩრა აი ახსა რაღაცა ხო ოთხნი კაცია თავში ჩემბაბი აი აგერა ესა ამას მოკლავ გამოასალმ სიცოცხლეს აი ეს ერთი აგერა მეორე და ამას გავაჩერო მიაკლას ესეც ო გაუჩრა თავისიანი აი ეს აქეთ ესეთი ყავს ამას უეჭოლი წავაგებ თუ ვიცი იმიტომ რომ აქეთ ეს ყავს აქეთ ნიტაგო ყავს აქეთ დათვი ყავს წინ თუ ახ ედგარი აგან მოგვიდგა კაი იქნება ეს ლაბარაკი ნიკოლა ა ვიეჭო რაღაცა მოკლეს შინელი თუ რაღაცა ქართულად ეწერა თუ არ ვიცი როგორ ეწერა რაღაც აშკარად ეწერა ოპა მოყალი და რა ცოტა იჭვით და აი აქ დავდება ამას აქ ვიქნები როგორ წერა შენიანი როგორ ჩდება ეგონება შენიანი როგორ ჩდება შენ დაცვას ეგონება რომ არა მოგე გაჩდა და ჩემი ისე ჩემი დაცვა გააფუჭა მოკლა მოკლა შენიკიდან შეხვდი ხო აქედა შეხვდები ჯანდაბა მოკლა და ეხლა თუ ამისიანი გაჩდა ძალიან ცუდად ჩა ცუდ საქმეში ვარ თქო და აა დაგერხავ შო წავადე ჯანდაბა მოდი მეგობრებო ეხლა ჩემი დაითამაშებს 1 2 3 4 5 ასე დავაჭირო და ჩემი დაითამაშებს მეგობრებო. პენიტი არ მინდა მე. აუ პენიტი თამაში რა ძალიან მაგარი ბროლერია. მოდი ამას ავაღებინე ბაი ამას, კაი? ე, ცulis ბროლერს იმედია ამაში. Yes, გაცვალა. ხა, მოდი იმენა მოვიგეთ. ჩვენ არ მოვიგეთ ეგან, რა ცოტაც გვაკლდა და იმას რომ მოგვიგეთო. აი ძალიან კარგი იმედია მაგრამ მოვიგეთ. აუ ძალიან მაგარ რაღაცებს ისვის პენი. არა, აუ ერთამში და მოგვეკიდა. რა უკნა და აკეს? აკეს რა და არ გამოგიკიდებოდა უფრო. ახლა გამოგეკიდა, აი ეგრე. მე მე ჩემ მეგო ჩემ ისინი ის მარტოა ეს. სხვა განყავს და ჩვენ ერთად ვარ. იმას სადღაც და მეგობრებაში დავაუდეს 5000 ლაიქსი. ლაიქსე და დაიდება შემდეგი გამიწერეთ კომენტარებში როგორ შეიძლება ეს ვოკალი მოკლა და ვოკალი ჩემ დასთან ოჩო ჩემ თმას როგორ მოკლა ორ ზამბაბი შეიძლება ანუ მე გადავიხებ ჩემ დასთან ერთად ოღონდ დამიწერეთ კომენტარებში რა გადავიღო აი ხელოვნებური ერთად არის და თუ მინდა ხელოვნებურს გადავიღო ხოთ ოღონ ჯერ თუ გინდა იმასაც გადავიღებ მაგრამ hello neighbor you are orze რას გავაკეთე მეგობრებო იცი? აუ ძმა იმდენი ვიღაც და ვინახე რას გავაკეთე მეგობრებო იცი? მე გავაკეთებ რომ თუ დამიწერ ჯერ hello neighbor-ი მე ბაბის ჯერი იქნება იმიტომ მას უნდა გავაკეთოთ რადგანაც ო მე შეებრძოლე დეფიუ აუ აჰა, გაიკიდა ჩემიანი, ჩვენიანი. და ეს ყო 5000 ლაიქსზე და 5000 გამოწერზე. და თუ კიდეთ ემონ გასაცაც გადავიღებ, მაქვს ლოუნეიბორსაც, რასაც კიდეთ გადავიღოთ, ოღონ დამი ლაიქეთ. 5000 ლაიქი. ყველა. იცოდეს 5000 ლაიქი. ხო გაიმარჯოთ ეხლა ოჩახის თქვენ მე შენ და შენ მაგეთხარ გამომაჯერთო მართალი იყოფიე ხარ მაგრამ ქოინი არ მოგვიმატა აქ ისა და მოდი დაიწყოთ end screen რა შევა ჩუნიანი ასკუ ბოდიში თუ აშკარად არ ვიცი და აქ ვინმეს და შეიძლება არ შემიძლია და ველოდები ჩემიანს დააჭერ თუ არა. აუ ჩი ამის ამროლეის გაძლევა შემიძლია მინდა. რა რედიმის ხახა მე ჩემ რედის და მოდი ახლა შენაია დიდი ხანი არ მომიდება ბავი. ზოუც აუ დიდი თუ მე
გუბრიბო და ნახო თუ რა შეგვიძლია. იმ ბულმა ის მოკლა, ჩემი ანი და მე მოკალი ის ბული. რანუ სად არის? აი ის უნდა რომ მივაკლა. დინამა ახალი ბრაულელი ყოლია თან ჩემპიონი. რა შვება ეს? დებილია ჩემი ანი? არა. მეთქი რა შვება თქო რო არის გამოშვებული. მერე ვიდეო მეგობრებო, ვინც იცით რომ სახეთს გამოვაჩინოთ, დამიწერეთ კომენტარებში რომ გამოვაჩინო სახე, იმიტომ რომ არ ვიცი. წერ ეკრანის გამოსაჩენი წერ, მაგრამ არ მიგდებს ეკრანის, აი ესეთი მეებს მიგებს. აი რა ვქნა, დამიწერეთ კომენტარებში თუ რა უნდა ვქნა რომ სახეთ გამომიჩდეს. ეს შოუდოუნი შელი, ხო იცი, მაინც მოკვდები და აზრი არ გაქვს. წინამდე ოპა, ბული გაუჩდა. ეს უკვე სერიოზულია. აუ, შოუდაუნი სად არის? შოუდაუნია ეს. აა, ახაც პენი ყოფილა. მე მოკალი შოუდაუნი. ჯან დაბას. ოპა, აქ რა მოსულა ჩემი მასთან და რა გამიფიჭა. აა ეგრე, აх, ვერ გააკეთა, ვერ მიწვდა. ბიჭო, ის მოკალი ცოტა გიშჭი. ეგრე, ჩვენ უნდა გავბედურა. აქ ვერ მომიახლოვდები ბიჭი და ასე. შემოვიდა. არა, ჯერ არ მომკვდარა, აქ არის. აგერა ჩემი, აი ამის შუნა მოუკლათ. ორი არაფერი არ გამოაიცი. მოკალს და ეს ტური გავიმარჯვებს. ოპა, პენის უკვე რაღაცას უშვები, ხო ბაბი? ხო, აძლიე რომ უკვე ნახე. რამდენ გზე უყონე? კიდე ის უკვე. უკვე 4 რანკზე მყავს პენი ჩემი. დანარჩენი ეს 2 რანკზე, ეს 1 რანკი, ეს 5, ეს 1 რანკი, ესეც 1, ეს 4, ეს 13 რანკი, ეს 2 ნაკი, ეს 4 რანკი. ამიტომ მოდი ამიწავიე ძალიან ბევრ რანკზე, მყავს 13 ძალიან ბევრი. ამას გავაცლევინებ სხვა ბრაულერში, აი ამაში. დაუწერე. ოღონდ გასვლის შეიძლება გაცვალოს. იმიტომ მე 13 რანკზე მყავს მეგობარო და აი კაია, შენ 2 რანკზე ყავს მეგობარო და ტყუილად არ აიხო, კაი? იმიტომ რომ 2 რანკზე ყავს ეგბალერი. მოიცა, დაუწერ. დაუწერ, არა თქო, არ ვარ გაეგ. აიღოს აი ეს. აი იღებს გუნდს. ეხლა დაუწერ ტიჭკას. რედის მივიცი. უი, ჩემი დისკურია. ბაბი. დაიგო, მეგობრებო, რადგან არ მოდის, მოდი ჩვენ გავაკეთოთ. მეთქი ისე პენი თუ არ თქო მექონა. ალბათ შეიძლება იყო არ არის აქ. აა, მომკლა. ე, ჩემი ანი მოკლიათ? ეე, არ ვიცოდი, ჩემი ანი თუ უკლე. ბაბი, მოდი ახლა შენ ჯერია და მოდი ითამაში. მე ვითამაში წაღარ შენ გამო. მოდი. აი მეგობრებო, ჯერ არ მოსულა, ანუ აღარ უნდა. აი მოს, მოდი ჩემი და ბაბი, მოდი მალე, თორე დაგვისხვევი უკვე თავს. მალე. აა, წაგე თუ წაღანიც როგორ წავაგე? ჩვენი ანუ შენ არ უიყავ მოსულით, როგორ წავაგე? ეე, არა, თუ მოდი თავიდან ეს არ იქნება, ანუ მოსამართლეს. მოდი, წაღანიც როგორ წავაგე? მოუკლეს და მეთქი ჩემი ან ცეხალი არის სკოპში, ხო? რა მოხდა? იმაგას უთხარია. პორტო მარდა აჭი ჯორედი სამიცე.
Ready, Sam, Ready, ჩვენი ის გავაკეთეთ თუ არა იღებთ მაგ პრაულერს. გააკეთეთ. ჩვენი ის. ო, არა, მოიწინე. ხო, მოწენეს და უწერ. რომ აიხოს, აბა ისე არის წელს არიხებს. ესაა დუო შოუდაუნს. კაი ხა, ცოტა არა ახებინე. აიღებს გონი, გიგი აიღებს. რომ რაღაცა ბარალს. ეი, კაი. ვიცა, ვიცა. ფილმს და გავუკეთებ. ვი დაჭირე რედის მე. ეხლა რო დაგვიჯერა იმას აღებინე. ვერ აღები და ეგ პრავლერი და შენ პენი აიღე. ო მოვიდნენ მეთი ესასტავი. გადახტი რო არ მოკლას. აუ რიცხვზე უნდა გადახტო. აუ ეხლა მოკლას. ო ყოჩა ყოჩა შენ მოყალი ცე ნიკო აპ თუ რაღაცა უღაცა. დაიხატა. ხო. აი ეხლა ერთ წუთში გაჩდება, ერთ წუთში გაჩდება, გაჩდა უკვე. ასე. ოპა, გადა, არ გიჩევ, არ გიჩევ რომ გადახტე. არ გი გადახტი, გადახტი. აი მაქეთ. აა მოკლა. კაი, ჩემია, ჩვენიანია. აх, ჯანდავა. კაი, ჩვენია სხვა აღახებინე. გეტყვი რა ასავახებინებ ახლა ჩვენია. რაც წიგანი ღეი და რაც ყველაზე ძალიან უნდა და აი მას. აღახებინე. და შენ მოდი, ეხლა ჩემჯერია, ხორცა გავიწყდა. და მოდი მე პენის ავიღებ. აი ამის ახალი სკინი გამოვიდა. აი, ხო. რედის დავაჭიროთ და მოდი, კაი, შენი თამაში წინ და გამოვიღო ხარ. აუ, ხაჭო, შენ დაწავა, დედას მოიტანე, უნდა. ო, გამოვთანებულად ყველაფერ და ჩემიანი. აუ, ეგრე ბული აგვეკიდა ბული. მოგდი, მიორჩანე. კიდე წამო. ესეთ მე ვიცი როგორ მო. აბრავლე, მეგობრებო, ჩემთვის კი ფოტოებს და იმედია კარგად მოიქცევა და არ წააგებს ნიჭი. ერთხელ მოვიკეთა მეორეჯერ, მეხეთ.
რაღაც ბრაულერი ვახლხარე არიდები და ა როგორ ვაქცო და შე სხვა შე და მიდი შენ ითამაშე მეგობრო და დააკე კარი იზი რო იზი რო და დაყოფები ახლა საერთოდ არ შემოვიდა. ოი, ეს რომელი? არა, ნაილია. ეი, თქო, რა თამაშია ეს რა, ეი? თქო, ერთი მათამაშია, თან. ეს რომელი ვარ მე, ნიტა? თქო. ეს რომელი ხოკა? ახალი დაამატეს? ეი, ეს ახალი, რატო ვახდები, თქვენობებო? ა პუთი აღარ მაგ. ვაი, მე ვისურ ახალ გავაჩინე. ეს რომელი ხოკა? მე ეი, ჩაი თორა. ხოდა. მე გამიშვით. ა ჯერ წამაგო, ჩვენც მომავალი. ტელეფონები, დადეთ, თქო, თქო. აი, დიმიტომ ემალებ. მამა, აიო.